მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. დღეს უნდა ვისაუბროთ ძალიან სერიოზულ ხელოვანთან დაკავშირებით. Ну, საერთოდ ყველა ხელოვანი, რომელსაც მე ვეხები, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მოვლენა ამ სოფლიო საკაცობრიო კულტურაში, მაგრამ ეს კიდევ რაღაცა კიდევ სხვანაირია. ყველა განსაკუთრებულია, ესეც განსხვავებულია მათ შორის იზმის გარშემო იყო. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ერთ უნიკალურ ხატვარზე, ეს არის მაქს ერნსტი. მაქს ერნსტი, ეს არის განსაკუთრებული მოვლენა სიურალისტურ წრეში. მართალია, თავის დროზე დიდმა სალვადორ დალიმ თქვა, რომ სიურალიზმის მე ვარო, მაგრამ მე დაუმატებდი არა მარტო შენ, ჩემო ძვირფასო სალვადორ დალი, არამედ მაქს ერნსტიც, ასევე სიურალიზმია. ფაქტია, სიურალიზმთან არის პირდაპირ გაგებით ასოცირებული და მისი მასშტაბიც და მისი ხედვის უნარიც და საერთოდ დიაპაზონი იმდენად გრანდიოზულია, რომ უბრალოდ წარმოუდგენელი ერთ თუნდაც აი ეს შეხედვის განმავლობაში თუნდაც წარმოადგენა შეიქმნა, თუნდაც მცირედი წარმოადგენა, მაგრამ მაინც სულ მცირედი წარმოადგენის შექმნას მაინც შევეცდები. ძალიან სერიოზულ ადამიანთან გვაქვს საქმე. პირველში დავიწყოთ ამ კუთხით, რომ იზმებთან დაკავშირებით ერთი მოსაზრება უნდა გაგანდოთ. თავის დროზე, მაგალითად, როდესაც მხატვრობა იყო პირდაპირ მიმული, თქვა, დიზაინის გაფორმების სფეროსთან, აი თქვა, თუნდაც რენესანსის პერიოდში ბოტეკების სისტემა მუშაობდა. ბოტეკა ნიშნავს სახელოსნოებს, სახელოსნო კონკრეტულად მხატვრის, ამ შემთხვევაში ოსტატის სახელოსნო. შემდგომ უკვე იგი ჩანაცვლა სკოლებით, სკოლები მერე ჩანაცვლა აკადემიებით, აკადემიების უკვე ჩანაცვლა სხვა მოვლენით, რომელსაც იზმებს უწოდებთ. ეხლა ამ თემაზე ცალკე შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, მაგრამ იზმების თვისება ისაა, ის რომ იზმი არ არის მიბული რომელიმე ერთ სტილისტურ ხერხთან, ან თუნდაც მეთოდთან. მეთოდები შეიძლება იცვლებოდეს, მაგრამ ერთი ესეთ სკოლას ახასიათებს რაღაც მხატვრული სისტემურობა, ჩამოყალიბებული ხედვის ან მანერის ერთიანობა, მაგრამ ის ფშიმასი არ არის. როგორც კი იზმი ჩდება და ეს მოდერნულ ეპოქას უკავშირდება და ძირითადად მოდერნული მე-19 საუკუნე, მე-20 საუკუნის დასაწყისს და ზოგადად უკავშირდება სწორედ ამ პერიოდს, როცა იზმი ყალიბდება. ეს იმას ნიშნავს, რომ იქ უკვე ერთიანდებიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება მხატვრულ მეთოდად, სტილისტურ მეთოდად იყენებდნენ სხვადასხვა ფორმებს, მაგრამ გაერთიანებული ერთი კონცეფციის, ერთი აზრის, საზრისის გარშემო. სიურალიზმის ასეთი მოვლენაა. პირდაპირ გაგებით, იმიტომ სიურალიზმში ნახავთ ძალიან განსხვავებულ მხატვრებს, ძალიან განსხვავებულ მოაზროვნებს, არამარტო მხატვრებს, თქო, და სიურალიზმი პირველში პოეტური, ლიტერატურული მოვლენაა და თეორიული მოვლენაა და ამაზე რა ვიცი რამდენად მომეცემა საშუალება. იმჯერო, ხო და აი სწორედ ახლა შეიძლება წარმოვიდგინოთ, აი ორი, ეხლა მე დავასახელებ გვარებს და აი ხუან მირო და რენე მაგრიტი. ახლა ეს ორი დიდი სიურალისტი მხატვარი, ხო? ფორმალურად არაფერი საერთო არ აქვთ, მეგობრებო. აბსოლუტურად. თუნდაც სალვადორ დალი და ნუ თქვა, თუნდაც ხუან მიროა, ან რომელიმე სხვა, თუნდაც აი ხა ჩვენი დღევანდელი გმირი, რომელსაც ვლაპარაკობ, მაქს ერნსტი. არაფერი საერთო არ აქვთ, მაგრამ საერთო არის ძირითად კონცეფტში. ამიტომ რეალურად იზმი ცუც კი არ ნიშნავს, არამედ ნიშნავს აზრის კონცეფციის იდეაში გაერთიანებს, კონცეფციის სათამეში გაერთიანებს. და აქედან გამომდინარე უკვე გამოსხივდება კონცეფცია ამთლიანებს, თუ შეიძლება ასე ითქვას, სამოქმედო არეალს და მხატვრული ფორმა შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს. უნდა გითხრათ, თუ თვითონ ეს მოვლენა, როგორც ასეთი სიურალიზმი, ძალიან რთულ პერიოდში დაიბადა, ორი სიტყვით მას უნდა შევეხოთ და რა თქმა უნდა მაქს ერნსტის კუთხით და მისი ცხოვრების განასერში უნდა შევიჭყიდოთ ამ საოცარ სამყაროში. ნახოთ, აბა რა გამოგვივა, მე თვითონაც მაინტერესებს, იმიტომ აბსოლუტურად ექსპრომტად ხდება ეს ყველაფერი. მოდი დავიწყოთ ასე, ჯერ ბიოგრაფია. მაქს ერნსტი დაიბადა პატარა ქალაქ ბრიულში, რომელიც არის კელნიდან რამდენიმე 10 კილომეტრში. გერმანელია, მამამისი ძალიან საინტერესო კაცი იყო, სხვა შორის, ამდათაც მახსოვს, მას ფილიპ ერნსტი ერქვა და იყო აი ხაზგასმით კათოლიკე. ამავე დროს ძალიან საინტერესო სამსახურში მუშაობდა. იგი მუშაობდა სკოლაში, სადაც ასწავლა ყრუმუჯი ბავშვებს ხატვას. დედა ძალიან საინტერესო ქალი იყო, ლუიზა, რომელიც იყო ძალიან მხიარული, ენაკვიმატი და იუმორით სავსე. სხვადასხვა აი მაგას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იუმორი, ერთად ირონიული ფაქტორი ძალიან თემად, ძირითად თემად გასდევს საერთოდ მაქს ერნსტის გენიალურ ხელოვნებას.
მოკლედ, мама მხატვარია, ну, ისე შეძლების და გვარათი, კარგი რეალისტი მხატვარია, ბავშვებს ასწავლის და ხიქით კიდევაც ყურმუნი ბავშვებს ასწავლის და რა თქმა უნდა, პირველი გაკვეთილებს სწორედ იგი აძლევს თავის ნიჭიერ ბავშვს, რომელიც 6 შვილი და უფროსია. და ყველა საინტერესო ის არის, რომ мама როგორი მხატვარია, ცეთი ამასაც კითხულობდი მის ბიოგრაფიას, რომ ძალიან რეალისტი, აი არანორმალურად რეალისტი, ფილიპ ერნსტი ლაპარაკი დახატა პეიზაჟი ტილოზე დახატა და რო მუშაობს ამ პეიზაჟში და კომპოზიციას არ მოუხდა ხე. ხე არ მოუხდა და არ ჩახატა ის ხე, რაღაცად ვერ ჩასვას კომპოზიციას და წავიდა და როგორც კი დაამთავრა ეს პეიზაჟი, ისე როგორც დაამთავრა ხის გარეშე, გავიდა და ეს ხე მოჭრა. რომ რეალურად ეს ხე ყოფილიყო, რეალობა ის ასე ყოფილიყო. რეალობა დაამთხვია თავის დახატულს. ნუ ესე ძალიან პარადოქსია ხო, თითქოს ახაცოთ უცნაური რაღაცაა, მაგრამ ხასიათს კარგად აჩვენებს. მოგეთ ერთ თავისთავად შეუძლია თქვას, რომ იგი ბედნიერ ოჯახში იზრდებოდა, მითუმეტეს როგორც თვითონ ამბობს თავის ავტობიოგრაფიაში, ძალიან საყვარლად ხვდება სხვა შორის ამას, რომ ორი რაღაცის ეშინოდა. ეს იყო, ესე იგი, ტელეგრაფის ბოძებზე გაბმული აი მავთულების, ესე იგი, ტელეგრაფის ბოძზე გაბმული მავთულების და უღრანი ტყეების. ესე იგი, ტყე ხო აშინებდა ტყეები, ხა მოგესალმებით გერმანიის ტყეები, როგორ შრიალებენ, მაგრამ აი ყველაზე მეტი შიში ქონდა სწორედ შიში და ინტერესი სხვა, შიშნარები ინტერესი სწორედ აი მავთულების. და ერთხელ 5 წლისაც არისო, გაყვა ამ, ესე იგი, ამ მავთულებს ბოძებზე გაბუზა, გაყვა და წავიდა. ფეხში შველი ოქროსფერი თმები წარმოედგეთ გერმანელი ბავშვის ცისფერი თვალებით. წითელი ესე ისეც რა ქვია, რა ვიცი, ხალათივით და წავიდა და წავიდა, გაყვა, ესე აინტერესა და სად ვთავდება ეს მავთულები. და გავი, გაიარა, აი 4-5 კილომეტრი გაიარა და მე შეხვდა ვიღაც პილიგრიმები, რომლებიც სალოცავად მიდიოდნენ სხვაში კერნში, ამ თავარ ტაძარში სალოცავად და ჩათვალეს, რომ პირდაპირ ქუჩაში მოდის ფეხშიშველა, ქერათმიანი, ქრისტე. ნუ მე რა თქმა უნდა პოლიციამ შეამჩნია ბავშვი და ესე გაარკვიეს, ვინ იყო და ფილიპეს დაუბრუნეს, მამას დაუბრუნეს. მაგრამ რომ მოვიდა და мамам შენიშვარ მიცარ. კი, მაგრამ საწახვედი პატარა ბიჭო, საწახვედი. ასე ნუ მელაპარაკები мама. მე თვით ქრისტე ვარ. ესე იგი რეალურად ამ შემთხვევაში ლაპარაკი იმაზე რომ ასე მაგიარეს. მოკლედ იმ წავზე დახატა ფილიპემ, ფილიპმა თავისი ვაჟი, როგორც აი ქრისტე, პატარა ქრისტე თუ შეიძლება ასე ითქვას, ნუ ასეთი საინტერესო პატარა გადახვევა. ბავშვს ჰქონდა ფართე ინტელექტუალური მონაცემები. სწავლობდა სხვადასხვა მიმართულებით, ფსიქოლოგიას, ფილოსოფიას, სოციოლოგიას, სხვაგვარად პრაქტიკოსი ფსიქიატრიის მიმართულებითაც, პრაქტიკული ფსიქიატრიის მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, ცდილობდა თავის რამდენიმე პირველ ნაბიჯი გადაედგა. როგორც მოგეხსენებათ, კითხარით კიდევ ხატრობაც პირდაპირ შეხება ჰქონდა მამის საშუალებით და ბუნებრივი ეს გამომჟღავდა კიდევ კერნში, მან გაიარა გარკვეული სკოლა. დეტალებში შესვლას აზრი არ აქვს, მაგრამ პირველი გარღვა მისთვის იყო კერნში ნანახი მის მიერ ნანახი თანამედროვე იმდროინდელი თანამედროვე მხატვრობის გამოფენა იყო, ეს ყო ვან გოგის ზანი, სადაც ფრანგი და არა მარტო ფრანგი მხატვრების გამოფენა ხარ, რომელსაც შოკში ჩააგდო ბავში და რეალურად ახალგაზრდა კაცი უკვე ბავში აღარ არის და იგი გადაწყვეტილებას იღებს, რომ აი ამ სფეროში შევიდეს უკვე ორგანულად, მით უმეტეს რომ რამდენიმე ხნის შემდეგ იგი აიცნობს იან არფს, ჰანს არფს, უბრალოდ ჯობი ასე ვთქვათ, ჰანს არფს. Ну, арпи კიდე ცალკე თემაა, მეგობრებო, მე ხარ მაქვს დრო ყველაფერზე გეამბოთ, მაგრამ ესე წარმოუდგენელი მიშობის ხელოვანია. მე ბედნიერობა მქონდა, მე ნახა მაქს ერნსტის დიდით გამოფენაც რამდენჯერმე და ჰანს არფის გამოფენაც, სხვაშორის რომში ნახე, დიოკლეტიანეს მუზეუმში, დიოკლეტიანეს თერმებში, გამაოგრებელი და მე ყოველთვის მე სიმპათიურებოდა კი არა მომწონდა არფი, მაგრამ ასეთი ბიომორფული ორგანული ფორმების варіреба და მეტამორფოზები საოცარ სტაბილობას ტოვებს. სწორედ ეს იდეები რაღაცა ცოცხლდებოდა ურთიერთობაში ამ ორ ახალგაზრდა კაცთან, მით უმეტეს რამდენიმე ხნის შემდეგ ისინი გაიცნობდნენ შვეიცარიული წარმოშობის გერმანელ მხატვარს, რომელსაც პაულ კლე ეწოდება. ეს აი უნიკალური მხატვარია, აუცილებლად მეგობრებო, პირდებითო ამ მხატვარზე აუცილებლად ვისაუბრებთ. უმნიშვნელოვანესი არტისტი გახლავთ და აი სწორედ რაღაცა იმპულსები უკვე დაიტვირთა ახალგაზრდა, მით უმეტეს რომ ხმები მოდის, რომ რაღაცა საოცარი მოძრაობებია, ზოგადად შვეიცარიაში იბადება რაღაცა გარკვეული იმპულსები და ეს იმპულსები რაღაც თქმა უნდა უკავშირდება ისეთ მოვლენას, როგორც არის დადა. და შვეიცარიაში, თქმა უნდა, ქალაქი ციურიხი და კონკრეტულად კაბარე ვოლტერი ცენტრი იყო დადაიზმის დაბადებისა. იქ დაიწყო თავის მოღვაწეობა ჰიუგო ბალმა, ასევე პიროგში ტრისტან ცარამ. ეს კი დადაიზმის მამამ, ფაქტობრივად შემქმნელმა. ამავე პერიოდში მის პირად ცხოვრებაში სიახლე შემოდის, ეს კი მის ცხოვრებაში შემოდის ლუიზა შტრაუს,
ეს არის მისი ცოლი, ებრაელი გოგოა, რომელსაც ძალიან ისეთ რომანტიკული სიყვარული აქვს. ხომ ცოდნია სხვა შორის ეს გოგო. შემდგომ კელნის მუზეუმის დირექტორის მოადგილეს კი ხდება, აი ეს კი კოლექციათა შერჩევის მიმართულებით. და მათ შორის ჰარმონიული ურთიერთობა, თავიდან სხვა შორის მისი მამა ძალიან ისეთი არაკეთილგანწყობილი იყო და მიაჩნდა, რომ სიძე გოია არ ჭირდებოდა, ესე იგი არა ებრაელი. და თან მეკუდე იყო, წარმოგიდგენთ. ხო და ესეთი ირონიული ტვინის ადამიანს, როგორც არის მაქს ერნსტი, უნებრივი ეს კუდების თემა ძალიან მოეწონებოდა და მან დაატრიალა ადრეულ თავის ნამუშევრებში ეს კუდების მოტივი, თქვა როგორც სკულპტურულ ელემენტში, უფრო ინსტალაციაში, თუმცა ინსტალაცია შეიძლება პირდაპირ გაგებითეს საჭიროს, ასევე გრაფიკულ ოპუსებში. აი ეს ურთიერთობების ეს ფორმა, ურთიერთობების სხვადასხვა ადამიანებთან, მისი ინტელექტუალური დიდი დიაპაზონი, ხო? მასაძლებს საშუალებას რაღაცნაირად აი შექმნას ახალი სათქმელი, მით უმეტეს რომ მას ურთიერთობა აქვს ფსიქიატრიულ ფსიქოლოგებთან და ფსიქიატრიის სფეროში მისი პრაქტიკა რეალურად საფუძველს აძლევს. კვლევის მიმართულებით ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადადგას, მით უმეტეს რომ არაჩვეულებრივ ტექნიკას ფლობს. ეხა მოგეხსენებთ გერმანელი მხატვრები რა კარგი ხატვის ოსტატები არიან, მით უმეტეს გრაფიკული აზროვნების თვალსაზრისით. და თუ ამას იმასაც დაუმატებთ რომ მან ჯორჯო და კირიკო დაათვალა, რა ჩვენ ადრე ქონდა საუბარი ჯორჯო და კირიკოსთან დაკავშირებით, ამიტომ ეხა აღარ შევჭირდები ამ გენიალურ ხელოვანზე, მით უმეტეს ადრეულ პერიოდზე ამ ხელოვნებისა და აი გარღვევა მოხდა მის ტვინში და აი სწორედ აი ამ პერიოდში მის შესახებ ხმები ჩადის, ეს ტრისტან სარას დამსახურება და რა თქმა უნდა ჰანს არპის ჩადის ხმები ბრეტონთან, ანდრე ბრეტონი. ეს არის საოცარი კაცი, პირდაპირ გაგებდი ლიდერი კაცი, რომელიც ჯერ დადაიზმის მამა, ფაქტიოდ გადამტანი არის პაპრავიშით, შემდგომ არის სიურალიზმის ფაქტიოდ დამბადებელი მამა, მშობელი პირდაპირ შეიძლება ერთდროულად. რა თქმა უნდა, იქ არის ლუი არაგონი, იქ არის ლუარი, იქ არის ფილიპ სუპო. ესე იგი, საოცარი ბიჭები არიან, ეს არის ანთებული სიახლის მოტანი და პროტესტის გზნობით. აი პროტესტის გზნობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ ამ შემთხვევაში. და აი ნახავს მის რამდენიმე ნამუშევარს, ყოველ შემთხვევაში ხელში ჩაუვარდება ბრეტონს და პირდაპირ შესთავაზებს მას ბრეტონი, ანდრე ბრეტონი, რომ მისი ნამუშევრები გააგზავნოს პარიზში. თუმცა პირადად არ იცნობს, ურთიერთობა მასთან არ აქვს, მით უმეტეს რომ შუაში დგას მისი საუკეთესო მეგობარი და თანამოაზრე პოლ ელუარი თავის მეუღლესთან ვერა დიაკონოვასთან ერთად. ვერა დიაკონოვა, ეს არის ის ცნობილი გალა. აი გალა მე სალვადორ დალის ცოლი რო ხდება, ხო? მოგეხსენებათ? და აი ეგ არის სწორედ ჩადის ახალგაზრდა ადამიანი, სიმპათიური ადამიანი, ესეთი საშუალოს მაღალი სიმაღლის ხელი, ესე იტყო, ეტყვა მამაკაცური ხიბლი აქვს განსაკუთრებით ამ ქალს, იმიტომ რომ ამ კაცს მაქს ერნსტის ქალები რო ჩამოგითვალოთ, არ გვეყოფა ორი გადაცემა. მაგრამ ახლა სახელოვან ქალებს კიდევ ავასახელებ, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რო ჩადის თავის მეუღლესთან ერთად, თავის ნამუშევრები ჩააგდა, ნუ უკვე ახდენს პირდაპირ გაგებით საოცარ შტაბეჭლებას, განსაკუთრებული შტაბეჭლების მომხდენი ნამუშევრები, ეს არის რა თქმა უნდა, ეს არის მეფე ოიდიპოსი, რომელიც პირდაპირ გაგებით, ეს არის უნიკალური ქმნილება, აქ არის ეგრეთ წოდებული მოტივი დაბრმავებისა, პენეტრაციისა, ესე იგი შეღწევისა, გახვრეტისა, განკვეთისა. აი პირდაპირ გაგებით აი რაღაცა უცნაური ეროტიკული აქტია, თუმცა იქ ეროტიკის განგებით არაფერი კონკრეტულად არ არის. საოცარი ქმნილება, ეს არის მეფე ოიდიპოსი, უნიკალური ქმნილებაა. მე პირველად რომ ნახე, შტაბეჭდება მართაც ისე მქონდა, რომ თითქოს აქ რაღაცა ძალიან ფარულს ამბობს. თვითონ კი ცდილობდა რომ ეთქვა რომ არა, მასე არ არის. ფარული თითქოს არაფერი არ არის, მაგრამ დიახაც ყველაფერი ფარულია, მით უმეტეს რომ მას აქვს ერთ-ერთი არარჩეულებრივი გამონათქვამი, რომელიც ეწინააღმდეგება ბრეტონის წარმოდგენას სიურრეალისტთან დაკავშირებით. ასე ამბობს. თუ ბრეტონი ამბობს რომ ყველაფერი ეს კი მექანიკური მეთოდის, ეს კი ავტომატური წერის მეთოდის უნდა განვითარდეს, იმიტომ ყველაფერი ინსტინქტზე და იმპულზია აწყობილი, რომ ესე შეიძლება გათიშო ცნობიერი სრულიად, რომ ცნობიერი ამოვიდეს და ამოვარდეს შინაგანიდან, ამოვიდეს ზევით, რათა აი რასაც ქვია ეგრეთ წოდებული ესეთი მეთოდი არსებობს, ხო? მაგნიტური ველები, ხო? ან ავტომატური წერის ერთ-ერთი უნიშნული, რომელიც დადადან დაიწყდა მერე სიურალებში განსაკუთრებულ მდგომარეობაში მიაღწია, მერე საერთო ტრანსში გადიოდა და აი რობერტ დესტოსი, ასეთი ცნობილი პოეტი, საერთო საუკეთესო ტრანსში გასვლის დიდოსტატად იქცა სხვადასხვა და ამაში ეხმარებოდა ანდრე ბრეტონი. და თვითონ ანდრე ბრეტონის მოგეხსენებათ, საველე ექიმი იყო და ფსიქიატრიული მიმართულებით გარკვეული მიღწევები ჰქონდა და დაუბრუნდები თემა თუ შეიძლება, აი სწორედ მას აქვს ეს კი მაქსერს აქვს ფანტასტიკური ნათქვამი, მეგობრებო. რაღაც განსხვავებით ბრეტონისაგან, ერთი თვალი აუცილებლად უნდა დახუჭო, თუ გინდა რომ ხელოვნება შექმნა და შეკუთა თავში ჩაიხედო, მაგრამ მეორე თვალი კარგად გაგებული უნდა ჰქონდეს, რათა გარშემო იყო და რეალობა დაინახო.
ამ ორი თვალის შიგნით ჩაღრმავებული თვალი და გარეთ რეალობის დამნახავი თვალის გაერთიანება ქმნის ხელოვნებას. კატეგორიულად არასიურეალისტურია, იმიტომ რეალურ რაციონალური გონების არსზე მეტყველებს. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ბრეტონისთვის იმ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მიიღო მას ეს ასეთი ტიპის მხატვრობა, რომელსაც ქმნიდა ერნსტი, მით უმეტეს ერნსტი შემოვარდა არანორმალურად საინტერესო ბევრი იდეებით. ეს ბიჭები, აი ძირითადაც ბიჭები, ჯგუფი დადა, სიურეალისტური ჯგუფი, ჩესალამა უკვე 20-21 წლებში უკვე გაიყო და სიურეალიზმით ცალკე გამოვიდა, დადა ხო პროტესტის იდეაზე იყო წყობილი, ტრისტენ ცარადა გამომდინარე ბუნებრივი, ეხა სხვა დროს ვისაუბროთ ამაზე, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანია, რაც აქ ხდება, რომ ესე იგი ფაქტობრივად იკრიბებია, ეგრეთ წოდებული საძმოყალიბდებას, რაც ისინი ეძებენ საკუთარ თავში ჩამარხულ გაუცნობიერებლის გაცნობიერებას, კი არა, ამოწევას ატერა. გაცნობიერებას არ ალაპარაკი, მით უმეტეს რომ ამ პერიოდში ბრეტონმა დაწერა არანჩულებრივი ნაწარმოები ნადია, რომელიც აი ფსიქია მორღვეული ადამიანის, ფაქტიურად აშლილი ადამიანის შინაგან ცხოვრებას გამოაშკარებდა თვითონ როგორ, აი როგორ შეიძლება ემპათიის რაფორმით შედის როგორ ხელოვანი მის ამ ავადმყოფი გოგონას სულში, ახალგაზრდა ქალის სულში. ეს უკვე საინტერესოა თვითონ ეს პროცესები. ხო და აი ეს სწორედ აი აქ, რადგანაც მას აქვს ირონიული დისტანციის უნარი, მაქს ერნსტ აკეთებს საოცრად საინტერესო კვლევებს მასალის შესაძლებლობებთან დაკავშირებით და შემიძლია გითხრათ თამამად, რომ ეს ადამიანია, რომელიც აი საბჭოს რო იკრიბებოდა, აქვს ახლა სიტყვა საბჭო თქვა, არ ვიცი, წრე, რომელიც ძირითადად იკრიბებოდა ხოლმე ბრეტონის სახლში, ბრეტონის საკმაოდ შეძლებული ოჯახების შვილი იყო, აი იკრიბებოდნენ ხოლმე და ძალიან ხშირად მას გამოქონდა ახალი იდეები და ამტკიცებდა. თქვენ ფაქტურის გამოყენება, კოლაჟის ამ ტიპის გამოყენება, თუმცა კოლაჟი მანამდე რა თქმა უნდა გამოყენებული ბრაკის და პიკასოს მიერ, სხვებიც იყენებდნენ, იგივე ფრანსის პიკაბია, საოცარი მხატვარი, აღარ ვლაპარაკობ მარსელ დიუშანზე, ხო? ასამბლეაჟსაც იყენებდნენ, განსაკუთრებულ კარგად და საინტერესოდ იყენებს მაქს ერნსტი, მონტაჟი უკვე სივრცეში გადმოდის რაღაცა მონტაჟი და ძალიან თანამედროვე ის, რომ გრატაჟი, ფროტაჟი და დეკალკომანია. ეს ყველაფერი მოგონილი არის, აი ბოლოს სამი განსაკუთრებით მაქს ერნსტის მიერ. ხა იტყვით რა უბედურება ეს დეკალკომანიაო. აი სწორედ ისო დააფერთხებ, დააწვეთებ და მე ააგლებ, ან რაღაცას დააწებებ და მე აწევ და იქნებ რაც დარჩება ეს დეკალკომანია. ან იგივე თქვათ ფროტაჟი რა არის, როცა ფაქტურას იყენებ, როცა თქვა აი ბეტონის ფაქტურა, ქვის ფაქტურა, მაზე ფურცელს დადებ ამ ტილოს და მე ამ ფანქრთან საღავი გადამფრიკავ და ეს ფაქტურა მოა. ეხა დღეს ეს არ გვიკვირს, მაგრამ მაშინ სიახლე იყო, მეგობრებო, გარღვევა იყო ფაქტიურად. ისე ამას ამტკიცებდა, საათობით კამათობდა, ეს არის სწორედ იმ არ უარყოფას სიურეალისტური იმ პრინციპების, როცა საგნის ფაქტურა უკვე მეტყველებს თავისი სხვა ტექსტური, სხვა მეტყველებით მეტყველებს. ფაქტურა ტექსტად იქცა ზედაპირი და ამაზე შეიძლება გამოსახულებას კიდევ ახალი სახეები შექმნას, სხვა შორის საერთოდ ხშირად მოუხმობდა ხოლმე მაგალითად აი ლეონარდო და ვინჩის მაგალითად, თუ კედელზე თქვა საღებავი დასრულ ნაჭერს ისრული და ამაზე შეიძლება ლაქები დარჩეს, შეიძლება პეიზაჟიც დაინახო. აი ეს ძალიან საინტერესოა თავისთავად, იმიტომ განათლება მისი ინტელექტუალური მონაცემი ძალიან დიდი იყო, მაგრამ ყველა საინტერესოა ქარი ურთიერთობა მისი აუცილებლად შევეხოთ ელუართან, ამ დიდ პოეტთან. სხვა შორის მან გააკეთა მასთან მის სახლში მატერიალოთ უჭირდა ძალიან, ხა მოგესალმებით, საფრანგეთში ჩასულიე, მით უმეტეს პირველი მსოფლიო ომის თავდება და კოშმარი ტრიალებს, რეალურად თავის ცოლთან ლუსთან ერთად იქ არის და რა თქმა უნდა, ხა გალა რა ქალია, რომ ხა არ დაიწყოს ეს შმაკვა, ბუნებრივი ადულტერი გათამაშდა, ხან ერთ კაცთან იყო, ხან მეორე, ეს ამ შემთხვევაში ლაპარაკია ხან ლუართან და ხან კიდევ ესე იგი ერთთან, თან ხა მე ლუ იხსენებს ლუიზა ცოლი, ესე იგი ეს შტრაუსი იხსენებს, რომ ძალიან შეეცადა გალაო, რომ მე ჩავეგდე იმის ხელშიო, მე ლუ არის თავის ქმრის ხელში და ოთხი ერთად ყოფილიყავით, რა აი ცდას ატარებდა ეს ეროტიკულ ცდას, თუ შეიძლება ასე თქვას, მაგრამ არ გამოუვიდაო და ბოლოს ორივე კაცი დაიტრიო. მოკლედ საშინელი კალია და სწორედ აი თან ცხოვრობს ელუარის სახლში, ეს არის ძალიან ახლოს პარიზთან, ეს ვილა ქონდა და თან ხატავს მასთან კედლებს და თან მის ცოლთან ერთ უკაცრავად პასუხია და ერთობა. კედლებზე საოცარი ფრესკები გააკეთა, კედლები კი არა, ჭერიც მოხატა, ყველაფერი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პერილუარის ლექსის მიხედვით გაკეთებული ნაწარმოები, რამდენიმე თარგმანი არსებობს, მაგრამ აი პირველ სიტყვასთან ერთად, პირველ სიტყვიდან გამომდინარე ასეთი არაჩვეულ ნაწარმოებს, რომელიც სავსე არის ალუზიებით, ალუზიებით
ეგრეთ წოდებული კლასიცისტურ მანერისტული და ამავე დროს აი სიურალისტური სამყაროსი აქ ჩანს რა თქმა უნდა ელემენტები დეკირიკოს გავლენისა ძალიან საინტერესო ნამუშევარია აი თითები ასეთ გადაჯვარედინებული აი ესეთი და ბალი უჭირავს შუაში თან ეს თითები ეს გადაკვეთის ადგილი მოგახსენოთ რომ ძალიან ქალურია აი პირდაპირ ქალის სხეულს აჩვენებს თან ფანჯიდან არის გამოყოფილი ფანჯარა წააგავს ეგ ის ადგას აი პალადიოს ტიპის ესე იგი არქიტექტურის ფრაგმენტს გავს ძალიან საინტერესო ხარში გადატანილი იქნა ეს ყველაფერი მერე ტილოზე და დღეს ინახება ერთ-ერთ მუზეუმში მე ხალხს უცად აღარ მახსოვს მოკლედ ძალიან საინტერესო ქმნილება მაგრამ პირდაპირ ეროტიკული ნიშნით არის აღნიშნული მოკლედ ალბათ გაინტერესებთ როგორ დამთავრდა ეს ურთიერთობა გალასთან როგორ დამთავრდა და ერთად წავიდნენ სამოგზაუროდ სადაც რა თქმა უნდა მთელია ფულს თელ თავმა თანხებს რა თქმა უნდა გაიღებდა ხოლმე ელუარი ელუარი შენ რა იცოდე კი არა თითქოს და უწყობდა ხელს ამ ურთიერთობას იმ გაგებითო ხსნიდა რომ ჩვენი სიყვარული ბეროთ უფრო მეტია ვიდრე ეროტიკული და თქვა ლოგინთან დაკავშირებული სიყვარული ამიტომ მე ერნსტი მიყვარს როგორც ადამიანი და გალა მიყვარს როგორც ადამიანი და არა როგორც მისი სხეული და აი ესეთ რაღაც ახსნები მაგრამ ბოლოს მე რაიტანა და ერთ-ერთ რესტორანში ჯდომის დროს როცა ის სადილობდნენ გამოაცხადა დამოაცხადა ელუარმა რომ მე ხა გავედი ასანთი მაქვს აკიდელიო გავიდა და წავიდა და წავიდა და მიატოვა ერნსტი და გალა შუა ქალაქში მარტო ნუ აღმოჩნდა რომ მე აღმოჩნდა რომ წასულა სადღაც პანამაზე და წასულა საერთოდ ამერიკაში გადავიდა და ასე რომ რეალურად პრობლემა შეკრა უკან მოიხმო მოკლედ დეტალები ისეთი საინტერესოა რომ წარმოუდგენელი ნუ მე მოგეხსენებათ ხე გალას რა აინტერესებს და ფული რამდენიმე წლის შემდეგ ბუნებრივია იგი ტოვებს ურთიერთობას, წყვეტს ურთიერთობას როგორც ერთთან, თუმცა ეთყობა სექსუალური მისწრაფება მისმა მიმართ ქონდა, ძალიან აქტიური ეთყობა, ხიბლი ქონდა ეთყობა მაქსერს, არ ვიცი, ეს ქალება უფრო უნდა იმიჯელონ, მე გამიჭირდება მასზე მიჯელობა. და ბოლო საბოლოო ჯამში ფულის შემოსავლის წყარო, რა თქმა უნდა, აღმოაჩენს და დაინახავს, რომ ეს არის ერთ-ერთი სუ ახალგაზრდა ადამიანი, ფაქტიურად ახლა შემოერთებული, თქვა ამ არაჩვეულებრივად საინტერესო სიურალისტურ ჯგუფს. საოდერ დალისთან გადადის საბოლოო ჯამში და ელუართან ურთიერთობა წყდება. ნუ ელუარი თუმცა ბერო მკითხო და ახულებს საოცარ ქალბატონს მის ცხოვრებაში ულამაზეს, ესე იგი ნუშს, ესე იგი ეს არის მარიანა ბენც. ულამაზეს საოცარ მან რეიმ შემოგვიდა ფანტასტიკური ფოტოები მისი სხეულისა და მისი სახისა. ნუ არაჩვეულებრივად საინტერესო ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც ასევე ფილტვებით გარდაიცვლება რამდენიმე საკუთარ ახალგაზრდა ასაკში. მოკლედ ერნსტი აი თავის ამ სამყაროს ქმნის და ქმნის არაჩვეულებრივად საინტერესო ნამუშევარს, რომელსაც ასეთი სხვადასხვა სახელი აქვს, მაგრამ უფრო სწორედ თარგმნოთ იგი რანდევუ მეგობრებთან. უნიკალური ნამუშევარი გახლავთ, მეგობრებო 1922 წელს დახატა. თქვენ ამ შემთხვევაში უყურებთ საოცარ ქმნილებას, ეს არის ფაქტიურად ეგრეთ წოდებული ენციკლოპედიური ცოდნის გამოხატულება და ამავე დროს იმ მეგობრების, რომლებიც ფაქტობრივად ქვიან დადასიურალისტურ გაერთიანებას. თვითონაც არის წარმოდგენილი, რა თქმა უნდა არის ბრეტონი, რა თქმა უნდა არის ზარა, რა თქმა უნდა არის სუპო, რა თქმა უნდა კრეველი, რა თქმა უნდა. Ну, თუკი ვინმე დესტოსი არ გამომჩენს ვინმე, ანუ ყველა ეს დიდი ვინც ვიცი და ამავე დროს არის წარმოდგენილი ამ არაჩვეულებრივ ჯგუფურ პორტრეტში, რომელიც ალეგორიული ხასიათის აი რა თქმა უნდა, რაღაც 22 მუქი შავი ფონია, რაღაც 22 ციფრებით და ქვევით არის ტექსტები თუ ვინ არის დახატული აქ და თვითონ ზის ესე ამ შემთხვევაში მაქს ერთი თავში ჭაღარა თმები თუ კიდე შემერცხლი თმები ზის არც მეტი არც ისე დოსტოევსკის მუხლებზე და ნიშატობლივია რა. უკან შორს ეს შედარებით მეორე პლანზე დიდი მთის ეს კლოვანი უფრო თოვლიანი დათოვლილი მთის ფონზე ჩანს ეს რაფაელ სანტი ეს ძალიან შადობლივია და ესეთი აურია დროები და ძალიან ხდება ამ სურათს და განსაკუთრებული სულ კუთხეში თქვენგან აი ამ კუთხეში ზევითა კუთხეში არის გალა დახატული ეს ეწამა გალა მოხვდა მის ნამუშევარში ეს ის პერიოდი როცა გალასთან მას ურთიერთობა განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდა მოკლედ იმის ქმა მინდა რომ ამ კიდევ ჯგუფური პორტრეტ კიდევ ერთხელ დაამტკიცა რომ ორგანული წევრია სიურალისტთა პირველი საზმოსი რა თქმა უნდა პერიოდში წერება სიურალისტური პირველი მეორე მანიფესტები ეს ძალიან 21-დან 30 წლამდე ძალიან საინტერესო რაღაცები ხდება სიურალისტური წრეში. ხა ძალიან ბევრი ამის იკვლევენ ეს ახალგაზრდების ხი პროტესტის გზნობა, რომელიც დადას ჰქონდა, გადაიზარდა შინაგან კვლევაში და ამავე დროს პოლიტიკური შემადგენელი შემოდის ძალიან აქტიურად. ალბათ იტყვით რა არისო და რა არის შემოკარგო და ან სტალინიზმი, ან ტროცკიზმი. ნუ აი ესეთი ვარდია. ესე იგი ბრეტონი აღმოჩნდა ტროცკის მიმართულებაში, ხოლო არაგონი აღმოჩნდა სხვა მიმართულებით, კონკრეტულად ლაპარაკი არის სტალინთან ურთიერთობაში. ძალიან აქტიურად არის ჩართული, რეალურად ურთიერთობაში შემოდის მისი ცოლთან ურთიერთობა არაგონის ეს მოგხსენებთ. ელზა ტრეოლე, რომელიც არის დანი და
ლილა ბრიკის და ლილი ბრიკი კიდევ ნუ ცოლათა კუთნის ესე იგი არც მეტი ასე იგი მაიაკოვსკის ასე ვლადიმერ მაიაკოვსკის ასე რომ ხა ეს პირდაპირ ბმაშია სტალინთან და ხა სტალინი რეებს გააკეთებდა მოგეხსენებათ იქ ეს ცალკე თემა მეგობრებო თუ გნებოთ მე ცალკე ვისაუბროთ ამ თემაზე მოკეთ არ ხდება აი ინკავეთეს და თქვა და სპეცსამსახურების ჩარევის გარეშე არაფერი ამ შემთხვევაში მაგრამ ეს ბიჭები ძალიან შემოქმედოთ აქტიურები არიან მითუმეტეს აქტიური არის მაქს ერნსტი და საოცარ რაღაცებს აკეთებს უნდა გითხრათ აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ საოცარი ქმნილებები კეთდება ფაქტურასთან ურთიერთობები უნიკალურია მას აქვს გამოკვეთილად ესეთი ტიპის ნამუშევრები რომლებიც შემდგომ გამოყენებული იქნა სხვადასხვა მხატვრის მიერ როგორც იმპულსის მიცემი და არ შემილია არ აღნიშნო მისი არაჩვეულებრივი ნამუშევარი რომელიც მან გააკეთა უკვე ფოლოპე ხო ქალების ფაქტორი კიდევ უნდა შევეხო იმიტომ რომ რეალურად ამ შემთხვევაში თავის ცოლს გაშორდება ლუიზა შტრაუს მის ცხოვრებაში შემოდის სხვა ქალი ეს მისია ბარი ბერტა ორანჟ მისი ყოფნა მასთან ურთიერთობა რა თქმა უნდა ოჯახს არ უნდა 17 წელს არის ეს გოგო მაგრამ გიждდება თავის ახალ შეყვარებულზე 10 წელი გრძელდება მაგრამ იღალატოს მას აქეთ და იქით 10 წელი კი არის ურთიერთობაში მაგრამ ამ პერიოდში მას აქვს ურთიერთობა არ გაგიკვირდეთ შემოგა ელეონორა ფინისთან და ელეონორა კარინგტონთან ელეონორა კარინგტონი ხა ფინი ძალიან საინტერესოა სურვალისტური წრის გოგოები არიან სულ ახალგაზრდები იტალიური წარმოშობისა ფინი ხოლო კარინგტონი არის წარმოშობით არის ლორდის ქალიშვილი არის ინგლისიდან და წარმოიდგეთ რა ხდება ესე იგი ეს გოგოები მასზე უბრალოდ აფხენენ პირდაპირ შემო თქვა თან კარინგტონს პრობლემები აქვს ფიგიკური ძალიან სერიოზული ძალიან კარგი მხატვარია ძალიან კარგი მხატვარი ნუ თითქმის რამდენი 2-3 წელი ერთად არიან სამხრეთ საფრანგეთში გადადიან იქ მაგ პრობლემებია იმიტომ მოგხსენავთ უკვე მეორე მსოფლიო იწყებოდა საერთოდ უნდა გითხრათ რომ პრობლემა აქვს გერმანული წარმოშობის ყველა ადამიანს ასე რომ რეალურად პრობლემები გრძელდებოდა საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მთავრდება იმითი არა უთუმო მეცება შეშობა უცოდ კარიქტონზე მე რეალურად ვისაუბრო და ფინიზეც იმიტომ ესენი ორივე გოგონა ძალიან მშვენიერია მაგრამ მე განსაკუთრებით ხაზი მე დაკავსა ერთ პატარა ერთ ახალგაზრდა გოგონას რომელიც შემიცადეთ უმაღლესი დონეა ამ არტისა რომელიც მან აქ შექმნა რომელიც მე შემდგომ ამერიკული პოპ არტის საფუძვლად იქცა ეს არის ძალიან ძალიან ძლიერი ქალი ეს არის მერეტ ოპენჰაიმი აი აუცილებლად ვინმე შეიძლება დანახი ექნება მერეტ ოპენჰაიმის საოცარი ნამუშევარი ადრეული ნამუშევარი ეს ყველაფერს აი დადა სიურეალიზმის ზღვარზეა გაკეთებული ეს არის ჭიქა ბეწვიანი ჭიქა ესე იგი საოცარია ბეწვებში ესე იგი და დააწება ბეწვი ციხას და ესე ფაქტობრივად რაღაცა უცნაური გარემო შექმნა. მოკლედ ამის თქმამდე ამ გოგოებთან ურთიერთობა მას ესე იგი ავსებს კიდევაც ამ გოგოებსაც ძალიან ბევრ ამას აძლევს, იმიტომ უნიკალური ადამიანია როგორც ჩანს. მასთან ურთიერთობა მათ ათეთ ირონიული დისტანცირება ამ ადოს ანალიტიკური საოცარი უნდა არის ამ ქალებს ძალიან იმპულსს აძლევს რომ შეეკვრა თავიანთი საინტერესო ხელოვნება. ასე რომ არ არის გასაკვირი საბოლოო ჯამში მისი გადარჩენა აუცილებელი იყო, იმიტომ რომ საფრანგეთში პრობლემა ქონდა შვეიცარიაშიც და საბოლოო ჯამში მას ცოლად მოყავს პეგი გუგენჰაიმი. არც მეტი არც ნაკლები. პეგი გუგენჰაიმი. ეს არის უდიდესი მილიარდერის მაგნატის ქალიშვილი. აი გუგენჰაიმის მუზეუმი რო ისიც ნიუ-იორკში ხო, და ასე ვთქვათ, გუგენჰაიმის მუზეუმი ბილბაოში, გუგენჰაიმის მუზეუმი პეგისა საკუთრივ ვენეციაში. ეს ყველაფერი ამ გოგოსთან არის დაკავშირებული, სოლომონი კიდე მისიც მაარი. ასე რომ რეალურად რაზე ვლაპარაკობთ, ხო? პეგი არის თანამედროვე ხელოვნების შემგროვებელი და თან როგორც სხვანაირი ქალი ხა. ფოტოზე რომ ნახოთ, მიხვდებით არ არის ჩვეულებრი. ეს არის სექსუალური მონსტრი, პირდაპირ შემო თქვა, თან ცხვირის ოპერაცია აქვს გაკეთებული, ბოლომდე დაუმთავრებელი. უცნაური ფორმის ცხვირი აქვს, მაგრამ ძალიან უნებიანი. აურაც ხელი პარტნიორები და ნუ განსაკუთრებული მოხიბლულია ერნსტის თან ეხმარება, რომ ერნსტი წაიყვანოს ამერიკაში. ერთის შასტო ამერიკაში ნიშნავს 2 წელიწადი გაგრძელდა იქ მათთან ურთიერთობა რეალურად ნიდხანს ვერ გაჩერდებოდა პეგი მასთან მე მე გუგენჰაიმის სხვანაირი ქალი იყო სამაგად მისცა სიმშვიდე თუ შეიძლება ასე თქოს და ნუ იქ დახულობ თავის ბოლო დაწაყუდელს ასე ჩანს ეს არის დოროთეა ტენინგ რომელიც არის უნიკალური სილამაზის შვედური წარმოშობის ამერიკელი გოგონა რომელსაც 30 წელი ფაქტობრივად მას დარჩება და მის ხელში გარდაიცვლება კიდევაც. ახლა რატომ მოგიყევით ეს ყველაფერი? იქნება საოცარი ქმნილებები ამერიკაში სხვა შორის პირველში გურსკი ჩადის პირველი მსოფლიო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იგი აკეთებს ერთ-ერთ უნიკალურ ქმნილებას. მისი სახელი არის ევროპა წმის შემდეგ. ეს არის დეკალკომანია და დეკოლაჟი. აგალეჩილი ის არის პეიზაჟია. ხედავთ ნანგრევებს თუ ტყეს ვერ გეტყვით. წვეთაბად იყურება,
ხედავთ ორ ფიგურას, კლასიკური ფიგურაც არის და კიდევ რა ხარის ფიგურას, რომელსაც თავის მაგრა თავის ქალა აქვს. აი, უცნაურია, ცათიკოს შვიდია, მაგრამ თვალთი ჩანს რომ უბრალოდ გადაიარა. ჩვენ გადა მარშემზარავია ევროპის მდგომარეობა. იცით რამოდენა პროტესტია და რამოდენა ტანჯვა ევროპის და გამო საოცარი. საოცარი ქმნილება ერთ-ერთი უნიკალურია. სხვადასხვა ამ ნამუშევრის მიხედვით ისწავლა აი დრიპინგის მეთოდით მუშაობა ჯექსონ პოლოკმა. ჯექსონ პოლოკი დიდი ამერიკული ექსპრესიული აბსტრაქციონიზმის შემქმნელი, ხო? სწორედ მაქს ერნსტი უნდა უმადლოდოს და უხსნია კიდევაც, როგორ უნდა დაკიდოს. მაქს ერნსტი უხსნიდა, როგორ უნდა დაკიდოს კილა. შეიძლება როგორ უნდა ჩაასხას საღებავი და ქვედაგულ გახუდოს და მე უნდა ჩამოკიდოს თოგზე და როგორ უნდა ატრიალოს სტილოზე, რომელიც არის, რომელსაც არ აქვს პირდაპირ გაგებით მხარე. ყველა მხრიდან შეიძლება დაატრიალო. ეს პრინციპული პოზიცია იყო მაქს ერნსტის იმ პერიოდში. და სწორედ აი ესენი სწორედ მაქს ერნსტმა ასწავლა ამერიკელ მხატვრებს. ესე რომ უნიკალური რამ. თუ შეიძლება ასე თქოს, მოაძებნა საკუთარი თავი და ამის არ დაнахვა არ შეიძლება. ამავე პერიოდში იგი ქმნის ძალიან უცნაურ ციკლს მეგობრებო. ამას შევახები და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ეგრეთ წოდებული ლოპლოპი წარმოგვიდგენს. ეხლა იტყვით რა არის ეს რა ხერი ლოპლოპი? ეს რაღაც უცნაური არსება, რომელიც ერთდროულად გავს ფრინველს, ამავე დროს გავს რაღაცა ცხოველს, სპილოს. მე დამავიწყდა მეთქო რომ მას აქვს ადრეულ პერიოდში გაკეთებული სპილოცელებესი. ეს სპილო, რომელიც სექსუალური ცხოვრებით არ ცხოვრობს, თავშეკავებული, თუ შეიძლება ასე, გამბერილი რაღაც უცნაური არსება. აი სწორედ ერთდროულად ეს არის რაღაც არსება, რომელიც თან ძალიან ეროტიკულია, თან ფრინველია, თან რაღაცა რეპტილია, უცნაური და თანამედროვე დროს ხელოვნებასთან კავშირი აქვს. ეს უცნაურად ფიგურირებს. ისეთი შეგრძნება, რომ თან თავი ისეთი აქვს და თუ შოურელი მითი თუ დააკვირებით მაქს ერნსტის პორტრეტს, ხო? წაგავს ფრინველს. რაღაცა არწივს თუ რაღაცა ესეთ ცხოველს, ფრინველს, რომელსაც ფრინველს უფრო კონკრეტულად, რომელსაც ნისკარტი აქვს, მოკაუჩებული ნისკარტი, თმებიც ახლა ეს არეული, მით უმეტეს რომ მან ითამაშა საოცრად ფილმში. ლუის ბიუნელ კიდეღან გამოვჩა ლუის ბიუნელის ფილმში, უნიკალურ ფილმში ოქროს ხანა, მან ითამაშა ძალიან საინტერესო როლი. ხა ლუის ბიუნელი ვისაც უყვარდა, ვინც იცის რა არის სიურალისტური კინემატოგრაფი, რა თქმა უნდა ანდალუზიელი ნაგაზი და ძაღლი და აი ეს მეორე ფილმი, რომელსაც ახლა თქვენ ესაც გითხარით ოქროს ხანა, რა თქმა უნდა იქ მისი მონაწილეობა მაქს ერნსტის ძამშოვანია, მით უმეტეს რომ კედლები რაც არის დეკორაციის სახით მაქს ერნსტის მიერ არის დანიშნული შესრულებული. წარმოუდგენელი რაღაცა, რომ რა ხალხზე ვლაპარაკობთ, გადახა მე თვითონ მიკვირს ხოლმე, რომ ეს ადამიანები როგორ ნახულობდნენ ერთმანეთს, ხო? წარმოუდგენელი. მოკლედ დავბრუნდები თუ შეიძლება ასე, აი სწორედ ლოპლოპთან დაკავშირებით ძალიან ბევრი. აი მაგალითად მისი ცნობილი სურათია ლოპლოპი წარმოგიდგენთ ლოპლოპს. ასეთი ცნობილი სურათია. ლოპლოპი დგას, რაღაც უცნაური არსება, ფაქტურა, ფრატაჟითაა შესრულებული, დეკაკომანის ელემენტიც არის, ეს რაღაც უცნაური ცხვირი აქვს, არწივივით, მაგრამ სათარწივი არ არის, ფრთები და ხელში უჭირავს რაღაცა სურათივით, რომელიც ასევე ლოპლოპია გამოსახული. ფაქტიოდ ლოპლოპიო რო კითხეს ვინ არისო და ეს არის არსება, რომელიც აი როგორც იმპრესარიო, როგორც წარმდგენი, იმიტომ ხელოვნება წარდგენის გარშე არსებობს. წარდგენის ანგელოზი შეიძლება ასე თქოს. მას ამავე პერიოდში გაკეთებული აქვს, შემდგომ გაკეთებული აქვს, ორი ახსნა აქვს მას, ესე იგი მოტაცება პატარძალის თუ შეკაზმვა პატარძალის, ეს არის ქალი, სადაც რომელსაც გვერდზე უდგას ლოპლოპი, ქალია შიშველის ხეულია უცნაური სახით, თავისივე სურათი უკან არის დახატული, მისივე ამ ნამუშევრის სახე მეორდება თითქოს სარკეში იყონ პირუკო, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ლოპლოპი ასევე წარმოდგენილია, ეს უცნაური ასე ურჩხულ ფრინველ არსება თვითონ ავტორი, ასე ავტოპორტრეტი რაღაც უცნაური მეტაფორული, ხო და წარმოდგენილი არის შუბით, რომელიც შოურულად მეპირადად მაგონებს პიროდელა ფრანჩესკას შუბიან ცვლს კონსტანტე იმპერატორის ძილიდან არეცოს ფრესკებზე ჩვენატრევი ლაპარაკით. ესე ძალიან სუციტირებები ხდება და რაღა თქმა უნდა მისი უნიკალური ნამუშევრები, რომლებიც მან აქ შეასრულა, ლოპლოპს მოყვა მე კიდევ ლოპლოპი და ფერწერა, ესე უნიკალური ქნება, როგორც ლოპლოპი ხატავს, ონ არ უყურებს ას ხატავს და ხატავს ამ შემთხვევაში ცოტა წააგავს პაულ კლეესაც წააგავს და ცოტა მონდრიანსაც ასე ხატავს და იყურება ჩვენსკენ. უბრალოდ იყურება შვილისკენ, რომელიც დაბადა იქვე. თუ ზდის, აი ვერ გაიგებ რა, გაუთავება თამაშობს ამ ხატსახეები და ეს ფაქტურები გამაუგნებაში დაბეჭდებს და რაღა თქმა უნდა შევეხები აუცილებლად ის გრაფიკულ ციკლს, რომელიც თბილისში იყო წარმოდგენილი რამდენიმე წლის წინ ჩვენს აგერ თბილისის ეთნოგრაფიული მუზეუმ გალერეაში. უნიკალური ჩამოტანილი იყო მისი ასთავიანი ქალი და სიკეთის კვირა, ეს იყო 157 გრაფიკული ფურცელი.
სამწუხაროდ კაცი შულს არ გაუკეთებ მისი რეკლამა. მე და კიდევ ერთი ადამიანი რამდენჯერმე მივედით და ვიყავით ახტაცებული, ამას ორიგინალში ვხედავდი. რა თქმა უნდა, ამონაბეჭდი იყო, მაგრამ ეს არის საოცარი ქმნილება. მეგობრებო, მე ხარ დრო არ მაქვს, რომ დეტალებში მოგიყვეთ რა არის ეს. განსაკუთრებით ასთავიანი ქალი. წარმოუდგენელი, ეს არის ქსილოგრაფიით შესრულებული კოლაჟები. კოლაჟებია დამონტაჟებული, მე ფენომენალური მონტაჟის შედეგია უმაღლესი დონის ქსილოგრაფიული კვეთით. დაბეჭდილია. Ну империя არ იყო პოპულარული, აგდებით უყურებდა ქსილოგრაფიას, ერთჯერ ლითოგრაფია ეკეთებინათ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს უნიკალური ქნებით სპეციალურად გააკეთეს და აი ამ სამყაროს რო დაუყურებ, მიხვდები თუ მე რაი ფენტეზის კინემატოგრაფი, საერთოდ მის ბრიტანული და ამერიკული კინემატოგრაფი საიდან იღებს იმპულსებს, მიხვდებით. ეს რა თქმა უნდა აიღო მაქს ერნსტი და მაქს ერნსტი ძალიან ბევრი ხელოვანის და ხელოვანთა ჯგუფების ინსპირატორია, წარმოუდგენელია. თა როდესაც უყურებ განსაკუთრებით სიკეთის კვირას, სიმბოლოებს ხედავ, ხო? ძალიან ბევრი არქეტიპული სახეა. აი ყველა კინემატოგრაფისტმა, არა მარტო გრაფიკოსმა, უნდა ნახოს ეს, როგორ უნდა კადრის დაყენება, როგორ უნდა მონტაჟი სივრცისა, საოცრება პირდაპირ. აი როგორ მოძა იქ განსაკუთრებით მიყვარს ნამუშევარი ასეთი ოიდიპოსი. აი რაღაც უცნაურად მოძრაობს ფიგურა ლოპლოპის თავით. თან პიჯაკი აცვია შარვალი. უცნაური დახრები არის ამ ქალი, რომელსაც რაღაც არ ფრინველი რომელიც შიშველი ქალი დიაგონალად გდია ასე, წერს უბრალოდ ასე უჭირავს და ხელით დანაქვს ჩარტმული მის ტერფში. Ну, ეხა რომელი ერთი მოგიყვეთ? ეს არის გრანდიოზული სანახაობა. საბოლოო ჯამში მაქს ერნსტი ბრუნდება, ასე იგი, ევროპაში, როცა ომი მთავრდება, მისი სახელი გრგვინავს პირდაპირ შემიძლია თქვა. იღებს მონაწილეობას ვენეციის ბიენალეზე და იღებს გრან-პრის, რომელსაც სიურალისტები ჩაუთვლიან დიდ ნაკლად, განსაკუთრებით იმიტომ, რომ სიურალისტური მოსაზრებით ყველანაირი წარმატება თუ რამ შეიძლება იყოს ამ ქვეყანაზე, უნდა ჩაითვალოს როგორც კოლაბორაციონიზმად და ეგრეთ წოდებულ დათმობად არსებული ხელისუფალის მიმართ. და ეს არის ბურჟუაზიული ცნობიერებისკენ ნაგადაგმული ნაბიჯი და მას განდევნიან. თუმცა უნდა გითხრათ შემდეგ ასაუბრად, მე დამავწყდა მათქო, რომ ადრე განდევნა, ასე იგი ბრეტონმა იგი სიურალისტთან წრიდან მერე მიიღო და აქ უკვე ბრეტონმა მას მხარი დაუჭირა და მინდა შევეხო კიდევ ერთს, რომელიც ჩვენ გვეხება ეს პრინციპი აუცილებლად, მის ერთ-ერთ არაჩვეულებრივ ნამუშევარს, რომელსაც სახელად ჰქვია ანგელოზური ხმა. ეს არის რამდენიმე ათეული ნამუშევრისგან შემდგომი პოლიპტიხი. დიახ, პოლიპტიხის იდეას დაუბრუნდა. ეს არის ენციკლოპედიური მეთოდის ფერწერა. ბევრი სხვა ფრაზა ერთდროულად, ესე იგი, სპონტანურად, არა სპონტანურად ვერ იტყვი, უფრო ესე იგი, მრავალცენტრიანი, ესე იგი, კომპოზიცია, მრავალი სხვა, აი ფრუტაჟი, გრატაჟი, რა თქმა უნდა, დეკალკომანიად გამოყენებული, ნახატია ჩასმული, ნახაზია ჩასმული, საოცარ შთაბეჭდილებას და ეს არის მართლაც ენციკლოპედიური, ვიზუალური ენციკლოპედია, თუ შეიძლება ასე ითქვას, უნიკალური ქმნილება და ამავს მოყვა მის გენიალური ქმნილება, ნამუშევარი ახალგაზრდა თაობისათვის, რომელიც კიდევ ერთხელ მიუთითებდა, რომ იგი მომავალ თაობაზე ფიქრობს. უკეთ სათქმელი მასთან დაკავშირებით ძალიან ბევრია. იგი გარდაიცვალა 85 წლის ასაკში პარიზში. მას საერთოდ არ უყვარდა ქალაქში ცხოვრება. დორეთო ტენინგთან ერთად იგი ქალაგარეთ ცხოვრობდა, როგორც არიზონაში ცხოვრობდა, იქ როგორც იქ ამერიკაში, ასევე საფრანგეთშიც, მაგრამ პარიზში გარდაიცვალა და დარჩა ისტორიაში როგორც უდიდესი კაცი, მაქს ერნსტი. თუ დაათვალიერებთ, დიდ სიამოვნებას მიიღებთ. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.